Redana Cargebiak, Ruseca da Ucrainas, omši romelic ertic lista oritui sindaic, a cuvântul de bameric ulidazor, uista bibi si sahali monacem, bibi sadat kansak otrobit bolot webši. Rusetis pridan sakmo dizar al zedec arumatebel samhedro operacije bzia saupari. Miuhede vadi misarom, tavarc halc artelepši, ruseti vercerti mi martulebit verah, sau progres da dana Cargebiak, ca urma gebulia. Cuvântul stau da sus ministri informacija s kategoriu la duar copsta morigieri șepsa anoseps. Tavisim hrivag musolt regionepši kontrašeta webi stusem zadeba Ucrainul imhar. Și să vă amintesc, Kievis mkhridan dasavletis mimart, tanamedrovetvit mkhrinavebisa da shor radiusse mokmedi raketebis drovulat mitzodebis motkhovna sul upro dzlierdeba. Ruset Ucrainis omis danakargebi kuav ganxevis sagani xdeba. Rogorc Tetris akhlis tsaromadgeneli amerikuli dazoruis monatsenebze daqnobiti uqeba 2022 qlis dekembridan moqolebuli brzolis svelze rusetis mkhares 20000-amde mebrzoli daiqoba da 80000-amde dashavda. Ziritadat Bakhmutis garshemo da daqupulta nakhvarze meti kerzo samkhedro dajgupeba Wagneris tsevria. Aseve John Kirby's tkmit tsaromateloba ganitsada rusetis shetava Bakhmutse. Ruset Marialurat Verșet Zlodaic a avut bine Verșet și strategii ulimnișolobis teritorie. Erta derti teritorie s-a dat Ruset Mam Cire Progresis Mihcevașet Zlu Bahmut i-a dat mizi Areba Sartot Verșet Zlis Omis Mim Dinareobas Ruset i Sasar Geblod. Ruset Sashinlad Zviri da uđdam steloba Bahmut i Smi Mertulebit. Ruset Ma Amuncura Misi Samhedru Maragebida și Ere Rebulizale Bigamo i Pitnen. Tekem Bridan Mokolebuli Ruset Ma Asiata Siani Danek Argina Hamachuris Ociata Si Sabzolo Mokmede Bepsi Mokuda. Nahevarze Meti Wagneri Samhedru. Opilipat imrebit, ta komplektebuli arasak marisi sabzulu gamot stilebit. Danakargebis shesakheb sakutar moklevas sakveqnebs BBC-ts agento tsers rom identifitsirebuli khavt 9000-ze meti rusi mebrzoli romelits 1 dekembris shemdeg daiqupa. Akidan 1300-amde mobilizebuli da 2300-ze meti qopili patimaria. BBC-s tsnobit februar-martis periodshi rusetshi sumtsire 7 akhali masobrevis samarkhi gachnda, sadats daqupul patimrems markhaven da umetes shemtkhovashi ojekhis tsavrebi informirebulits ki ararian. Saerto jamshi ki BBC-s tkmit Omis დაწყების შემდეგ საერთო სამარხები რუსეთის 65 დასახლებული პუნქტის სიახლოვეს მოაწყვეს. Იქიდან გამომდინარე, რომ BBC მხოლოდ ღია წყაროებიდან მოპოვებული ინფორმაციებით აღერყებს პირთა იდენტიფიცირებას, სრულიად დასაშვებად მიიჩნევა, რომ დაღუპულთა რეალური რიცხვი სულ მცირე 2-ჯერ მეტი იყოს და როგორც ვაშინგტონი ამბობს, 20000 აღემატებოდეს. კრემლი ამ მონაცემებს უარყოფს. Ეს ციფრები ჰაერიდან მოტანილია. ვაშინგტონს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ დაასახელოს სწორი ციფრები. Მათ არ აქვთ ეს მონაცემები. მხოლოდ იმ მონაცემებს უნდა დაეყრდნოთ, რომელსაც რუსეთის თავდაცვის სამინისტრო აქვეყნებს. ჯონ კირბი თავს იკავებს უკრაინული დანაკარგების გასაჯაროებისგან, რადგან მიაჩნია, რომ ამ ინფორმაციის გამჟღავნება ხელსაყრელი არ იქნება ქვეყნისთვის. Თუმცა უკრაინულ დანაკარგებზე საუბრობს რუსეთის თავდაცვის მინისტრი, რომლის თქმითაც უკრაინამ აპრილში 15000-ამდე მებრძოლი დაკარგა. Თუმცა მინისტრს არ დაუკ კონკრეტებია ამ რიცხვში მხოლოდ დაღუპულები მოიაზრებოდა თუ დაშავებულებიც. მისი თქმით, რუსეთს ეფექტური იერიშისთვის სახსრები გააჩნია. Დასავლეთისგან უპრეცედენტო სამხედრო დახმარების მიუხედავად მოწინააღმდეგე მნიშვნელოვან დანაკარგებს განიცდის. მხოლოდ გასულ თვეს მათ 15000-ზე მეტი ადამიანი დაკარგეს. რუსეთის შეერაღებული ძალების მოქმედებების სპეციალური სამხედრო ოპერაციისას დიდწილად არის დამოკიდებული შეერაღების და სამხედრო ტექნიკის მარაგების დროულ შევსებაზე. წელს შეერაღებულმა ძალებმა მიიღეს საკმარისი საბრძოლო მასალები მოწინააღმდეგის ეფექტური განადგურებისთვის. ახლა აუცილებელია მაღალი სიზუსტის შეერაღების წარმოების გაორმაგება. Რაც შეეხება უკრაინისთვის მიწოდებულ დასავლურ შეიარაღებას, გერმანიის კანცლერი მიიჩნევს, რომ უკრაინას არ აქვს უფლება გერმანიიდან მიღებული იარაღი რუსეთის ტერიტორიაზე დარტყმების განსახორციელებლად გამოიყენოს. შოლცი აღნიშნავს, რომ დახმარება აუცილებელია, თუმცა ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ ომი რუსეთსა და ჩრდილოატლანტიკურ ალიანს შორის საომარ მოქმედებებში არ გადაიზარდოს. კრემლში კი თვლიან, რომ უკრაინის ომში გერმანიის პირდაპირი თუ ირიბი ჩართულობა ყოველდღიურად იზრდება და ლინი ვერ შეძლებს იმის უზრუნველყოფას, რომ მისი იარაღი უკრაინის მიერ რუსეთის ტერიტორიაზე არ იყოს გამოყენებული. Germania s-a arătat sami შემოწმების საშუალება. Მეორეც, Kievის რეჟიმისთვის Germaniis მიერ მიწოდებული შეიარაღება უკვე გამოიყენება რუსულ ტერიტორიებზე, რადგან Donbasi რუსეთის რეგიონია.
Ucraina și Kitlierom, Trestoret, Ucraina, Srulebs, NATO, Tavaramocana, Sromelts, Agresistros, Rusetistus, Inaudokopis, Kacelos, Kulismobsta, Storet, Ucraina, Lebiak, Eteben, Imas, Ristuisat, NATO, Ramdenime, Ateulic, Elia, Mzadeba, Șesabamisat, Ireben, Iarax, NATO, Scan. Cerdilu Atlanticuri Alianse, America, Lebma, Rusetis, Mhridan, Saptri, Sapa, Sohocekmnes, Adre, Am Saptri, Sapčutak, Aușirierkwa, NATO, Tavari, Amocana, Agresis, Šemtrovaši, Rusetistus, Inaudokopis, Kacelos, Tresm, Soplioși, Erta, Dertikwe, Anaromelic, Armatebit, Asrulebs, NATO, Samucanebs, Aris, Ucraina, Cnelat, Čuenis, Ischlis, Sicochlis, Sahlebis, Pasat, Tumcat, Reščuen, Vasrulebt, NATO, Misijas. Ცოტახნისტიმ პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ნატოს კიდევ ერთხელ მოუწოდა რომ ივლისის 3-ზე გაგაუხსნას უკრაინის ალიანსში გაწევრიანებას. ვაშინგტონში აცხადებენ რომ ისინი მხარს უჭერენ ნატოში ახალი წევრების გაწევრიანებას მათ შორის უკრაინის, მაგრამ ახლა ვაშინგტონი რუსული აგრესიის პირობებში უკრაინის მხარდაჭერაზეა ორიენტირებული. ამასთან გერმანული მედიის ცნობით შეერთებულმა შტატებმა და გერმანიამ დახურულ კარსმეგმა ნაცვლად განაცხადეს რომ მათ არ სურთ ამ დროისთვის რაიმე ვალდებულების აღება რაც არსებითად სცილდება ნატოს 2008 წლის დეკლარაციას, რომლითაც უკრაინა და საქართველო კონკრეტული ვადების დათქმის გარეშე ნატოს წევრები უნდა გახდნენ. გერმანული მედია წერს, რომ ნაკლებად სავარაუდოა უკრაინამ შეძლოს დაარწმუნოს ნატოელი პარტნიორები შეიცვალოს ეს კურსი.